გამარჯობათ, ვიწყებთ მეხუთე თავს და მეხუთე თავში ჩვენ შემოგთავაზებთ user interface-ის გამახილვას. User interface-ი ძალიან ძველი თამაში, კი არა და თითქმის ყველა თამაში არის, მაგალითად მისი მარტივი მაგალითი რომ გითხრათ, თამაში როდესაც გვაქვს სიცოცხლის მაჩვენებელი ეკრანზე, რომელიც სულ ერთ ადგილას დგას, ან რაღაც ქულების მაჩვენებელი, ტექსტი, რიცხვები, ღილაკები, main menu, მაგალითად pause menu და ასე შემდეგ. ჩვენ ამ თავში გვექნება სამი ვიდეო. არ არის დიდი თავი და შევისწავლით ძირითად UI ელემენტებს, ღილაკი, ტექსტი, სურათი, რომელიც დაგჭირდება ჩვენ თამაშისთვის და ჩვენ პერსონაჟს. ასევე გავუკეთებთ სიცოცხლის მაჩვენებელს და კოინების მაჩვენებელს. ესე იგი, მოდით დავიწყოთ ზოგადად UI თემის განხილვა. ესე იგი, Unity-ს აქვს თავისი UI, რომელიც უკვე Unity-ს მეხუთე ვერსიიდან, ზუსტად 4-4 ვერსიის ბოლოსკენ, 4.6-დან ჩადო. ეს არის სპეციალური კომპონენტი, რომელიც ცალკე, ასე ვთქვათ, არენდერებს აი ამ UI ელემენტებს. იმისათვის, რომ დავიწყოთ UI-ზე მუშაობა, საჭიროა შექმნათ ისეთი ობიექტი, რომელიც უზრუნველყოფს აი ამ ყველა ელემენტის დარენდერებას. ანუ ნებისმიერი UI ელემენტი რენდერდება ამ ობიექტზე. ეს არის კანვასი. დგებით იერარქიაზე, დავწყობთ მაუსის მეორე ხილაკს და ჩამონათოთ შევავლოთ UI. UI-ში მოცემულია რაღაც სტანდარტული, ჩაშენებული ელემენტები: ტექსტი, სურათი, ბატონი, გადასართავი, სლაიდერი, რაც ძირითადად შეიძლება კონტროლები დაგჭირდეს. ეს ყველაფერი ვერ იარსებებდა რომ არ იყოს კანვასი, ანუ ცალკე ამის დაგდება არ შეგვიძლია, რომელიც არ უნდა შექმნათ ცალკე. ყოველთვის ჯერ კანვასს გააკეთებთ და შემდეგ დანარჩენებს. მოდით შევქმნათ პირველი კანვასი. ავირჩიოთ კანვასი. როგორც ხედავთ, სცენაზე გაჩნდა ორი ობიექტი, როსტრო იერარქიაში კანვასი და event სისტემა. Event სისტემი ეს არის კომპონენტი, რომელიც უზრუნველყოფს აი ამ კანვასზე მიღებულ ევენტებს, მაგალითად კლავიატურიდან აღებულ ევენტებს, მაუსიდან აღებულ ევენტებს და ასე შემდეგ. მონიშნოთ კანვასი. კანვასი ეს არის მთავარი ობიექტი, მოდით გადავიდეთ სცენაზე, როგორც ხედავთ ესეთი ობიექტი გაჩნდა, რომელიც არის ძალიან დიდი, გეტყვით რატომ არის დიდი, როგორც ხედავთ ჩვენ თამაში არის სადღაც ქვემოთ და კანვას ობიექტი არის ცალკე მდგომი. ესე იგი, თავიდან კანვასი, როდესაც შექმნით კანვასის ესეთი პარამეტრია, კანვას კომპონენტში screen space overlay. ეს არის კანვასის სამი ტიპი, ეს ჩამოშალოთ და ნახოთ, ეს არის კანვასის სამი ტიპი. პირველი კანვასის screen space overlay, ეს არის კანვასი, რომელზეც დაგდებული ობიექტებია თვითონ მთლიანად ნებისმიერ ეკრანზე, სადაც კი კამერა მიწვდება. ყველა ფერზე არის, ასე ვთქვათ, ზემოდან გადადებული. კანვასზე ერთი unit-ი, ანუ ერთი ერთეული უდრის ერთ პიქსელს, ანუ ეს კანვასი სინამდვილეში არის ეკრანის ზომის. ანუ რა ეკრანსაც უშვებთ, აი ეს რაც გვაქვს მოცემული, რაც ჩანს, აი ამის ზომის არის. ხოლო თვითონ აქტუალურ თამაშში ეს ამხელა კანვასი, კანვასზე დაგდებული ობიექტები scale-დება და დიდება აი ამ კამერაში. თუ ჩვენ კანვასში 1 პიქსელი უდრის 1 unit-ს, ჩვენ თამაშში 1 unit-ი უდრის 10 მეტრს, ასე ვთქვათ. მეტრი რომ ავიღოთ რა. აქ 1 პიქსელი 1 unit-ზე არ არის, აქ უფრო დაკლები მასშტაბი. უბრალოდ ამიტომაც არის კანვასი დიდი. ანუ ხილოთ მეორე პარამეტრი ამისი, ესე იგი კანვასის screen space კამერა. Screen space კამერას ვაურჩოთ ჩვენ, ესე იგი გვიჩნდება ესეთი ველი, renderer კამერა, რომელიც ჯერ თავიდან მიმული არ არის. ჩვენ შეგვიძლია renderer კამერაში მივუწოდოთ ჩვენი მთავარი კამერა. აი მივუწოდოთ და როგორც ხედავთ კანვასი დაპატარავთ. ანუ გაქრა, ცნებლეში არ გამქრალა, იგი ზუსტად ჩვენი თამაშის მასშტაბებში ჩაჯდა. ანუ 1 პიქსელი კი აღარ უდრის იქ. ასე ვთქვათ, 1 პიქსელი აღარ უდრის იქ 1 unit-ს, არამედ 1 პიქსელში არის 100 unit-ი. ანუ დაპატარავთ. მოდით დავაბრუნოთ ჩვენი კანვასი და ნუ world space-ი, ეს არის დაახლოებით იგივე. უბრალოდ ამ შემთხვევაში იგივე არის რაც screen space-ი,
მაგრამ workspace-ში უკვე ჩნდება სიღრმე, ანუ შეიძლება კანვასის ობიექტებს, რაღაც game ობიექტები გადაეფაროს, იმიტომ რომ ზუსტაიტები კონკრეტულად, იმიტომ რომ როგორც ხედავთ, გავიჩნდა sorting layer-ი, sorting layer-ზე რომელსაც ჩნდება უკვე აქ დამოკიდებულია რაღაცა სიღრმეზე. მოდი დავაბრუნოთ screen space overlay. და კიდევ ჩავღრმავდეთ კანვას, ესე იგი კანვასის პირველი პარამეტრი ესა rect transformი ალბათ გეცნობათ, ტრანსფორმია ესეც, ოღონდ ეს არის UI ელემენტების ტრანსფორმი. ანუ აი ამ კანვას და coins მაგათ არაფერი კავშირი არ აქვს ერთმანეთთან. ანუ კანვასში რო გასაოთ, კანვასში რო რაღაც ელემენტს ქონის collider-ი და coins ქონის collider-ი, ისინი ერთმანეთს არ დაეჯახებიან, იმიტომ რომ საერთოდ სხვადასხვა სივრცეში რენდერდებიან. rect transform-ი არის ჩვეულებრივი ტრანსფორმი, როგორც ჩვეულებრივი game ობიექტის, მაგრამ rect transform-ს აქვს ცოტა სხვა პარამეტრები. ის არის ასე ვთქვათ ეკრანის მასშტაბით, ანუ ეკრანის pixel unit-ით. შემდეგ გვაქვს ესეთი კომპონენტი, canvas scaler-ი. Canvas scaler-ი არის ესეთი canvas-ის დასკეილების მეთოდი, როგორ შეგვიძლია ავირჩიოთ, ჩვენ შეგვიძლია canvas scaler-ი ავირჩიოთ constant pixel size-ზე, ანუ რაღაც კონსტანტური რიცხვი იყოს და როგორც თავიდან შეგვიძლია ისე იყოს დაყენებული. შეგვიძლია scale with screen size-ი ავირჩიოთ, ანუ ჩვენ შეგვიძლია აქ ნებისმიერი screen size-ი ეკრანის size-ი ჩავწეროთ, ეკრანის ზომა და აი ამ canvas-ში, რასაც შევქმნით, ნებისმიერ ელემენტს, სადაც დავდებთ, ეს იქნება გადანაწილებული, როგორც მაგალითად, აი ხედავთ, როგორც ჩავწერეთ 1920, ანუ layout-ი, რასაც ვქვია, განლაგება იქნება აი ამ ეკრანისთვის. ხოლო განლაგება მაგალითად, საიდან იყოს დაშორებული, რამდენით იყოს დაშორებული, ყველაფერი შეგვიძლია მართოთ კანვასის სიგანის მიხედვით დაითვალოს ეს დალაგება თუ სიმაღლის მიხედვით. მოდით დავაყენოთ 0.5, ანუ სიმაღლის და სიგანის მიხედვით რომ თანაბრად დაითვალოს. Screen size და constant physical size. Constant physical size-ი ჩვენ შეგვიძლია უბრალოდ default ზომა მივუთითოთ და screen DPI, ანუ ეკრანის DPI მიუთითოთ და ისე გავაკეთოთ. ყველაზე ხშირად გამოყენება და ყველაზე მარტივი და ყველაზე საჭირო ეს არის scale with screen size. Scale with screen size-ი გვეხმარება ასევე მობილურებისთვისაც. ანუ მობილურებს როგორც სხვადასხვა ეკრანი აქვს, ამიტომ ჯობია ჩვენ თამაში დავწეროთ ერთი რეფერენსით, ანუ ერთი რეზოლუციით, იმისათვის რომ შემდეგ ნებისმიერ სხვადასხვა ეკრანს მოერგოს, ასე ვთქვათ. და ბოლო ესე იგი კომპონენტი, ეს არის graphic raycaster-ი სკრიპტი, რომელიც უზრუნველყოფს აი მაგალითად მაუსის დაჭერის დროს კნოპკაზე რომ ღილაკზე რომ დაეჭიროს, graphic raycaster-ი იმის უზრუნველყოფს, რომ ამ მაუსის ღილაკის სიღრმეზე უშვებს სხივს, ასე ვთქვათ, და აკეთებს გარკვევას კნოპკას ღილაკს დაეჭირა თუ არა. მოდით ცოტა რაღაც ობიექტი შევქნათ. ესე იგი კანვასს ვთქებით, მეორე ღილაკს ვწვევით, UI image. Image-ი გაჩნდა, ესე იგი რაღაც ცარიელი, game-ზე თუ დავბრუნდებით, ნახავთ რომ ცარიელია. აი კანვასს გაუჩნდა შვილი image-ი. ეს არის გვეუბნება რომ sprite-ი არ არის მიმული, შეგვიძლია რა იმის sprite-ი მივაბათ. და როგორც ხედავთ, არის კანვასზე რაღაც sprite-ი თუ ან sprite ჩვენ გადმოვადებთ ნებისმიერ game object-ს, მაგალითად აი აქ ხედავთ რომ ის ყოველთვის გადაედება, იმიტომ რომ კანვასი ყოველთვის ზემოთ არის. ან თუ ჩვენ იმის საკე გამოვიტანთ, იგი არაფერს არ წარმოადგენს, იმიტომ რომ იგი მას ხოლოდ UI object-ს ძალა აქვს, ასე ვთქვათ, და visible chance ხოლოდ კანვასში, ამიტომ ნებისმიერ UI object-ი რომ ასე ვთქვათ, ფუნქციონირებდეს და ვიზუალური კონტაქტი ქონდეს, იხატებოდეს, უნდა იყოს ყოველთვის კანვასში მოქცეული. შემოვაგდეთ და უბრალოდ სადღაც დიფოლტ, ასე ვთქვათ, პოზიციაზე დაჯდა. დღეს უცულეს იყო, შემდეგ ვიდეოში ჩვენ დეტალურად განვიხილავთ ძირითად კანვასის UI ელემენტებს. ნახვამდის.